კურსორის ჩართვის სტუმარია წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის ზუგდიდის ოფისის ხელმძღვანელი ქალბატონი შორენა გამსახურდია. საღამომშვიდობისა ქალბატონ შორენა, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი ჩართვის სტუმარი. მე ვეტყვი მაყურებელს რომ 30 აგვისტო არის დღე, როდესაც აღინიშნება უგზო-უკვლო პირთა დაკარგულ პირთა საერთაშორისო დღე აღინიშნება. მოდი დავიწყოთ ყველაფერი თავიდან. რამდენი წელია რაც საქართველოში ეს დღე აღინიშნება, როგორი არის სტატისტიკა და მაჩვენებელი დღის მდგომარეობით? დიდი მადლობა სანდრო, მიესალმები მეცხრე ტალღის მსმენელს. დიახ, დღეს გახლავთ უგზო-უკვლო დაკარგულთა საერთაშორისო დღე, 30 აგვისტო. როგორც მოგეხსენებათ, 30 აგვისტო ამ მსოფლიოში აღინიშნება 1993 წლიდან, საქართველოში კი 2003 წლიდან. ამ დღის აღნიშვნას მე მინდა ხაზი გაუსვა, აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. იმ მხრივ, რომ ის მიზნად ისახავს უგზო-უკვლო დაკარგულ პირთა ხსოვნისადმი პატივის მიგებას ქვეყანაში, ოჯახების თანადგომას, უგზო-უკვლო გაუჩინებელ ოჯახების წევრთა თანადგომას და ფართო საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას და გამოცნობით გამოწვეული შედეგების შესახებ ინფორმირებას. ამ დღესთან დაკავშირებით, როგორც მოგეხსენებათ, ეს ჩვენ უგზო-უკვლო დაკარგულ დღესთან დაკავშირებით ხოლმე ეს დღე აღინიშნება რამდენი წელია და გამოწვეული კოვიდ პანდემიის გამო, რა თქმა უნდა, ის ხალხმრავალი ღონისძიებები ვერ ჩატარდა, სადაც ჩვენ ყველა უგზო-უკვლო დაკარგულთა ოჯახებს მოგეხსენებათ დასავლეთ საქართველოში, ზუგდიდში, იმერეთში, ანუ ქუთაისში და ბათუმში აღინიშნებოდა ეს დღეები, სადაც იკრიბებოდნენ ყველა ოჯახის წევრები და იკრიბებოდნენ მემორიალთან. ამ ქალაქებში ასე მინდა ვაცნობო მსმენელს, რომ არის უგზო-უკვლო დაკარგულთა მემორიალი, სადაც მოდის ჩვენი უგზო-უკვლო დაკარგულ ოჯახის წევრები, იკრიბებიან და გამოხატავს თანადგომას, ასევე ადგილობრივი ხელისუფლების და ასევე საერთაშორისო და ადგილობრივი ორგანიზაციის წარმომადგენლები. ქალბატონ შორენა, დაახლოებით რამდენი ადამიანი არის დღის მდგომარეობით აღრიცხული უგზო-უკვლო დაკარგულთა შორის? ჩვენი მონაცემებით დღეს საქართველოში ამ შეიარაღებული კონფლიქტების შედეგად, რომელიც გასულ საუკუნეში 1990-იანი წლების, ანუ 1992-1993 აფხაზეთის შეიარაღებული კონფლიქტის და ასევე სამაჩაბლოს და 2005 წლის აგვისტოს შეიარაღებული კონფლიქტის შედეგად სულ 2355 პირი არის უგზო-უკვლოდ გაუჩინარებული. და რასაკეთებს საქართველო იმისათვის, რომ მოხდეს ამ უგზო-უკვლო პირთა მოძებნა, მოძიება? როგორ ხდება მათი კონტროლზე აყვანა და როგორ ხდება საერთოდ, თუ არსებობს პრეცედენტი, რომ ხდება მათი მოძებნა? მე მინდა ახლა ასე ვთქვათ, იმ მიმართულებით გავაკეთო აქცენტი, რომ 2010 წელს წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტმა დაიწყო სწორედ ეს ჰუმანიტარული პროგრამა, უგზო-უკვლო პირთა მოძიების პროგრამა ამ შეიარაღებული კონფლიქტების დროს გაუჩინარებულ პირთაზე და შეიქმნა სწორედ წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის ეგიდით პლატფორმა საკოორდინაციო შეხვედრების. ეს არის ორი პლატფორმა იყო, ორმხრივი შეხვედრების, რომელიც აფხაზეთის შეიარაღებული კონფლიქტის და ასევე სამხრივი სამხრეთ ოსეთის და 2008 წლის აგვისტოს შეიარაღებული კონფლიქტის. ეს ორი პლატფორმა გახლდათ ეს მექანიზმები, ამ მექანიზმებში შესაბამისად ჩართულები არიან ქართველი, აფხაზი, ოსი და რუსი მონაწილეები. მექანიზმები მხოლოდ და მხოლოდ ჰუმანიტარულ პრობლემაზე მუშაობენ. ამ ფორმატში ხდება ინფორმაციის გაცხო და სწორედ დაზუსტება და ყოველივე ამის შემდეგ უკვე არის საფუძველზე შემდეგ ხდება ეს ახოცელებს სამარხების გათხრას, მოძიებას და შემდეგ უკვე შესაბამისად დგინდება ნეშტის ვინაობა და ოჯახების ინფორმირება და ნეშტების გადაცემა, რა თქმა უნდა, იდენტიფიცირებული ნეშტების. ასე რომ ჩვენ ეს პროგრამა 2010 წელს დაიწყო, ეს პროცესი მიმდინარეობს კიდევაც, მაგრამ უბრალოდ წელს უნდა აღნიშნოთ კიდე რომ 2000 წელს იწურება ჩვენი სტრატეგიული გეგმა და შესაბამისად ჩვენ დავიწყეთ უკვე წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტმა საუბარი მხარეებთან, რათა მათი ჩართულობა აქ, როგორც თავასახელი ქართველი
აფხაზეთის ტერიტორიაზე მონაწილეობენ ჩართულ ბოფურ გაძლიერდეს და მათ ეტაპობრივად თავიანთ თავზე აიღონ ის საქმიანობა, რომელსაც ამჟამად დელიჯვის საერთაშორისო კომიტეტი უძღვება და ახორციელებს. ხა ბატონო შორინდა, თქვენ ახსენებთ, რომ იცვლება სტრატეგიული გეგმა. უფრო კონკრეტულად, რომ ვისაუბროთ სტრატეგიული გეგმის შეცვლის შესახებ. რას ითვალისწინებს ეს შეცვლილი სტრატეგიული გეგმა და რა გაუმჯობესდება ამ სტრატეგიული გეგმის შეცვლის შემდეგ? პირველად მინდა მოგახსენოთ, რომ აი სტრატეგიული გეგმა პირველად ეხლა ის ახლა ეხება ზუსტად ამ შეკითხვას, წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის ისტორიაში შეიძლება ახალი პოზიცია დაინიშნა დესპანი უბრალოდ პირთა მოძიების საკითხებში კავკასიაში. ეს გახლავთ ახალი პოზიცია და სწორედ რომ ამ დესპანის უშუალოდ უმთავრესი ამოცანა იქნება 90-იანი და 92000 წლის შეიარაღებული კონფლიქტის მხარეებთან მუშაობა და გაძლიერდეს, ასე ვთქვათ, მათი როლი და შემუშავდეს ახალი მიდგომა, ასე ვთქვათ, ახალი ხედვა, რომ შემდგომში ეს საკოორდინაციო მექანიზმი უფრო ეფექტური და მდგრადი გახდეს. ანუ ეს, ასე ვთქვათ, ესეთი მიმართულებით მიმდინარეობს ახლა პროცესი. რა თქმა უნდა, ეს პროცესი მიმდინარეობს და პარალელურად ჩვენ მიუხედავად პანდემიისა, ეს მოძიება უზო დაკარგულ პირთან მიმდინარეობს. წელს 26 მაისს დაიწყო სამარხების გახსნა აფხაზეთში, ჩანიშნული იყო 35-ით სხვადასხვა ლოკაციაზე სამარხების გახსნა და ეხლაც მიმდინარეობს ეს პროცესი. გარდა ამისა, მიუხედავად COVID პანდემიისა, ჩვენ მოახერხეთ, რომ წელს ორჯერ იქნა ორჯერ, ანუ 1 აპრილის თვეში 14 უზოგოდ გაუჩნდა, რომ პოლის ნეშტის იდენტიფიცირება მოხდა, ანუ ამოცნობა და შემდეგ შესაბამისად გადაეცა უზოგოდ დაკარგულთა ოჯახის წევრებს, რომელიც საგვარეულო თუ საძმო სასაფლაოებზე იქნა დებატივით დაკრძალული. ასევე 14 აგვისტოს წელს 5 ნეშტის იდენტიფიცირება მოხდა, ასე რომ ეს პროცესი მიმდინარეობს, მაგრამ ჩვენ გვინდა მომავალში, რომ ყველა მხარემ, ასე ვთქვათ, უფრო გაძლიერდეს მათი როლი, მათი შესაძლებლობები, რომ უფრო ეფექტური გახდეს ეს ამ საკოორდინაციო მექანიზმის მუშაობა. ქალბატონ შორენა, მოგეხსენებათ, ეს ყველაფერი ხარჯებთან არის დაკავშირებული. ვინ იღებს აი ამ ხარჯებს? სახელმწიფო გასცემს თუ კერძოდ გასცემს? წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტი და ორგანიზაცია ვინღებულობს ფინანსურ ხარჯებს ყოველივე ამ ყველაფრის შესასრულებლად? ეხლა უბრალოდ არ მინდა ძალიან დეტალებში ფიქსირდეს, თვითონ ეს პროგრამა ხორციელდება წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის ეგიდით და წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტი უძღვება ამ პროცესს. რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი იყო. აქ მარტო არ იყო ნეშტების მოძიება და საკოორდინაციო მექანიზმი, პარალელურად მიმდინარეობდა მულტიდისციპლინარული მიდგომა, ანუ ოჯახებთან, უზოგოდ დაკარგულთა ოჯახებთან ფსიქოლოგიური, ფსიქოსოციალური მხარდაჭერის პროგრამები მიდიოდა, რომელსაც ახორციელებდნენ ადგილობრივი პარტნიორი ორგანიზაციები, ჩვენი ფინანსური, წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის ფინანსური მხარდაჭერით ათასობით ოჯახი ეს იმერეთში, სამეგრელოში, ასევე აჭარაში ჩატარდა ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, ფსიქოსოციალური ასალების სარეაბილიტაციო, ასე ვთქვათ, თანადგომის კურსები, ციკლები, რომელიც იყო ძალიან მნიშვნელოვანი ამ ოჯახებისთვის. ამ, რადგანაც ეს ოჯახები უკვე 29 წელია ამ ფსიქოლოგიური ტრავმას თან დაატარებენ, ეს ძალიან დიდი ტკივილია მათთვის და შესაბამისად აქ ერთვებოდნენ ფსიქოლოგები, ასე ვთქვათ, თანამდგომები. ანუ კომპლექსურად გიწევთ მუშაობა ამ პრობლემის აღმოსაფხვრელად. ვფიქრობ, ძალიან საინტერესო თემა შევეხეთ და ძალიან მნიშვნელოვან და ისტორიულ ფაქტს შევეხეთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ და თქვენ სამსახურს, რომ მსგავს პროექტს ახორციელებთ და იმ ოჯახებს თუნდაც იმედი სახით უბრუნებთ ადამიანის ნეშტებს და დაკარგულ საფლავებს. ძალიან დიდი მადლობა ესეთ საინტერესო ჩართვისთვის. სამწუხაროდ ჩვენთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა. დიდი მადლობა, რომ მიყავით ჩვენი ჩართვის სტუმარი და აგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე კეთილი სურვილებით ნახვამს.